პარტია თავისუფალი საქართველოს წარმომადგენლები საწოლზე ფასების გაზრდას აპროტესტებენ. აჭარის ორგანიზაციის წევრებმა დღეს ბენზინგასამართსადგურ სოკართან აქცია გამართეს და კომპანია მონოპოლიაში დაადანაშაულეს. პარტიის წევრები აცხადებენ, რომ სოკარი სხვა კომპანიების ფასებს კარნახობს და საწვავის ღირებულებას ხელოვნურად ზრდის. პარტიის აჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარე აცხადებს, რომ რეალურად 1 ლიტრი ბენზინის ღირებულება 1,15 თეთრს არ უნდა აღემატებოდეს, რადგან სოკარ საწვავის იმპორტი სწორედ აღნიშნული თანხა უჭდება. დღევანდელი ღირებულება 2 ლარი და 14 თეთრი კი ხელოვნურად გაზრდილი საფასურია. სოკარში საკითხთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ. საქართველოში მონოპოლია დაკავებული აქვს ბაზრის ნახევარი, მეტი თუ არა ნახევარი მაინც სოკარის წარმომადგენლებს. მსოფლიო ბირჟაზე ბენზინის ტონადობის ფასი არის $500, რომელიც განსაზღვრება ლარის ეკვივალენტურობაში 1200 ლარით. შემდგომ დამატებული იმის საწვავის გადმოზიდვის თანხა, საწვავთან კიდევ დღგს იგი გამოდის 1400 ლარამდე და ფაქტიურად ტონაში არის 1300 ლიტრა, რო გადავიანგარიშოთ დღევანდელ ფასი, საქართველოში ბენზინი უნდა იყოს ლარი და 15 თეთრი. არა 2 ლარი და 15 თეთრი. ამაზე არის საუბარი. ეს მარტო ჩემი პრობლემა არ არის, ეს არის მთელი საქართველოს პრობლემა.